მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვართ თბილისში, მარჯანიშვილზე, წინამძღვრიშვილის ქუჩაში და ასეთი ისტორიულ სახლში. ნახეთ როგორი კარებია. შეხედეთ ჯერ პროსტა და წავედით, ახლა შევდივართ ნახოთ ბინა. წამომყევით? ხო და ეხლა ჩვენ ავდივართ ასეთ ლამაზ კიბეზე და პირდაპირ შევდივართ ჩვენ პატარა ბინაში. ეს არის პატარა სტუდიო სივრცე, სადაც არის განაწილებული როგორც ზედა ანტრესოლი და ქვედა სივრცე მისაღები და სამზარეულო. ყველაფერი არის მოწყობილი, ჩაშენებული არის ძველი წერტილი, თავისია ბაზანი, ტუალეტი, ესე ცხელი წყლი და გვაქვს ეხლა ტელევიზორი აქა, მაგიდა და საჯდომი და დივანი. აქაც არის პატარა მაცივარი, არის სარეცხის მანქანა და ყავის აპარატი. აქ გვაქვს ძალიან ლამაზი ხის როლსტავნები და ასეთი ფანჯარა. მეორე ფანჯარა, კონდიციონერი, ცენტრალური გათბობა და მეორე სივრცე. მეგობრებო, ეს ბინა იყიდება, რა ქვია, ძალიან მაგარ ფასად. თუ მოგეწონებათ, მომწერეთ და გაჩვემთ მე თვითონ ამ ბინას. აქ არის 33 კვადრატი, ისტორიული სახლი, ძალიან მაგარია Airbnb-ისთვის და საცხოვრებლად. თუ მოგეწონათ, ლაიკ და შევხვდეთ შემდეგ ვიდეოში.